ვაგრძელებ Schoolboy Runaways თამაშს ჩემს არხზე და ჩემ და გასაკვირად გუშინდელმა ვიდეომ გამოიწვია ძალიან რა გაყვირეს ბიჭო? დაიწყე, მალე გადაღება გავიქცეთ რა თავს ვაშენე რა. მაცადე რა ერთ წამ ვიდეოს ვიღებ. აუ, მიდი კაი. ხო, ანუ ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა გუშინდელ ვიდეოს, ამიტომ გადავწყვეტ დღესაც დამედო და ამიტომ ავიყვანოთ ეს ვიდეო ეხლავე 10,000 ლაიქზე და დააჭერე დაბლა. წითელ subscribe ღილაკს რა ხალხო რომ ბევრი ვიდეოები გადაიღოს ჩემზე. აა ძმა უკვე ამანაც ესწავლა. დავაი, წავედით. ეხლა ცოტა დავაღამოთ თუ გავათენოთ. ავიღამე იყოს რა თორე ძალიან თვალესში მიჭყუტუნებს. კაი, ესე ჩვენი ანდრეი. ბიჭო, მუსიკა საიდან ჩაუწიოტო? ვსო, მუსიკები მორჩა. გუშინდელი კომენტარებიდან სხვათა შორის რაღაცები ამოვარჩიე და რაღაცები ვისწავლე. ჯერ მითხრეს, რომ კომპიუტერის პაროლი არის ანდრეი 2002-ო. ანდრეი, მიდი აბა ერთი ჩავრთო, რას გავიგებ ეხლა ამ კომპიუტერიდან. დღეს ცოტა უკვე მომზადებული ვარ, იმიტომ რომ გუშინ კომენტარებში ხალხი დამეხმარა. ჩავწეროთ ან დ რ ბ 2002. არა, 22 კი არა, 2. აუ, არა, ტო, ანდრეი 2002. 2002. ა ანდრევ ა н დ რ ე ვ 2002. არ შვება ძმო, მომატყუე თუ რა გამიკეთეთ ტო? კომენტარებში დამიწერეთ ზუსტად რა უნდა ვქნა. ეხლა აქედან ავიღოთ, სხვათა შორის მითხრეს რომ ზევით რაღაცა რო გინათებსო. აუ, ამ კაცს კიდე რა აყვირებს იქით, არ ვიცი, მაგრამ ე აქ ნათურა ეს გავამადგებ ალბათ რაღაცაში. პრინციპს მივხვდი მოკლედ ამ თამაშისას დღეს უეჭველი უნდა გავიქცე სახლიდან და ეგრევე 10,000 ლაიქი გვინდა და აქ რა ხდება აქ არაფერი. ვსო, მგონი ოთახში მეტი არაფერი აღარ იქნება რა. ეგ არის. ვსო. ეს არ გამოგვადგება არაფერში. კაი. გავედით, თხილად გავიდეთ. აი ესე მაინც ყოველ შემთხვევისთვის რომ არაფერი არ გვიქნან და შუქს ვერ ვანთებ? ვერა, კაი. დავკეტოთ, ანუ ამ კაცს უკან თუ დავუდგები, რას უყურებს ეს კაცი ტო? აქედან რამეს ვერ ავიღებთ. და მინახავს ვითომ? არ ვიცი, მგონი ჯერ ვერ მხედავს. საჩუქარი ავიღოთ. ტიპი ისე არის. აა! მოდი შენი, მოდი, კიდე აქ მოხვედი. დავაი ნახ. ე. რამის შემაგინა ტიპმა? დავაი, დავაი დროზე ეხლა. სამი კრუგის სახლზე. კაი, მე გადავაბე. ანუ აბა იქ მიდი ძმა, არაფერს არ გეტყვის რატო დამიწერეთ კომენტარებში. ახალ კომენტარებს ველოდები, სადაც ახალი ინსტრუქცია იქნება და რაღაცას ვიზამთ და უეჭველზე უეჭველი გავიქცევი აქედან. ეს ფანჯარა იღება, ხო? არა. აბა, აქედან ფანჯრიდანაც გადახტუმე შეგიძლიო და ფანჯარა არ იღება ძმა, როგორ უნდა გადახვდე, აზზე არა ვარ. არა უშავს, ძმაო, ჩვენ რაღაცას ვიზავთ. ეს არ გამომადგება რამეში? არ და ძმაო, ეს აქ ტყუილად არ იდება, უეჭველი ეს უნდა ავიღო. აქ დავამაგრო და მერე შეიძლება სხვენში ავიდე? ვა. დროზე, შენ ვერ იშველო, რამდენი ხანია დადიხარ დროზე? აა, ვივლი ხო მაცადე რა. ბიჭო, ის იქ ტყუილად არ იდო, ტო დღევანდელ ვიდეოში უეჭველი უნდა გავიქცე სახლიდან გამორიცხულია, რომ მე ამიკოს არ ქვომ ეს ვერ შევძლო და დააჭერეთ subscribe ღილაკს ამ არხზე, ავიდეთ რაც შეიძლება მალე 100,000 გამომწერზე, ძალიან ცოტა დაგვრჩა და საჩუქრის ყუთი აგერ. ესე იგი რომ აი, სადღაც ეხლა აქ რომ მოვედი, ანთებდა ხო? აი აქ რომ მოვედი ეხლა ანთო ბიჭო, ანთო ნახე. აქ ხო არ დევს რამე, არა. კაი, გარეთ უნდა გამოვიდეთ, ესე იგი როგორღაც რომ გავიპაროთ და სამზარეულოს ფანჯრიდან შეგვიძლია გადაძრომა, ძალიან კაი. ვსო, მოვრჩი? კარგი ბეჭი ხარ, წადი ეხლა, დავაი იმესადინე. კაი, ვსო, მეტი არა ჩემი მტერი, ეხლა მე აქ ვიმესადინო, ეხლა რა ვშვებით. ეს სადაც უნდა გავაკეთო. ესე გამოვიდეთ. უეჭველი მე ეხლა გარეთ. აა, 18 ჯერ თუ დააზარუნებო, ეს რა არის? არა, აქ ეს რაღაცები მინდა რომ ამოვიღო, კაი. ანუ 18 ჯერ თუ დააზარუნებო, დედა ვერაფერს ვერ გეტყვისო, კაი. ერთხელ დავაზარუნოთ. კარი ხო დაკეტილია, კი. დავემალო აქ. აუ, აქ შუქის ანთება დამოვიზრდა და ეს რაღაცები რო ავიღო, კაი, ეს პერვოლი ავიღოთ აქედან. ეს რაღაცები ყოველ შემთხვევაში ამოვიღოთ, აქ ხო არ დევს რამე, არა. ამჯერად აქ არც დევს არაფერი. აუ, ღამე რა ცუდია ტო თამაში, აქ შუქი რო არა მაქვს ანთებული, აქ რა დე? დევს უფრო სწორედ არაფერი, ვერაფერს ვერ ვიღებ. აა, ეს რა არის? გამოდი ძმა, არ მჭირდება ეს პოლიჯოხი არაფერში, წავედით. ნუ გავიჭედი აქ. აა, გადმოვედი. რანაირად დამინახე, ტო? აი, რანაირად ხო არ ღადაობ? აი, ეხლა ეს 4 და დაალაგე დროზე ეს აა მეორე დღე ამას ვალაგებ ტო, რანაირად დამინახა, აბა 18 ჯერ დააზარუნე და არაფერს არ გეტყვისო. თუ ჩემ იმაში უნდა შევიდე. თუ ვაფშე უკან ერთ წამი. ის ხო იქ აგდია, კი, უეჭველი ბიჭო, უკნინა უნდა გადავხდე, შიგნიდან იღება ის ფანჯარა და ზევით უნდა ავიდე და იქ დავიმალო? არ ვიცი, ვნახოთ. დავაი დავალაგოთ ესე. დაუჩქარე, დაუჩქარე! დაუჩქარებ ჰალო ერთ წამაცადე. დავაი წავიდა, მიდი, ესე და დროზე, ეხა უკვე მივაგენი პრინციპს. და იმედი მოქვს რომ ეგრე არის, თორე იმენა გავგიჟდები რასაც ქვია რა. დავაი, მიდი. ნელ-ნელა ამასაც დავამოყამებ და დაწერეთ კომენტარებში კიდე რომელი თამაშების დამატებას ისურვებდით ჩვენს არხზე. სხვათა შორის ბოლო დროს Roblox-ი მაინტერესებს, შეიძლება დავამატოთ და რამოდენიმე ჰორორ თამაში, რომელიც შეიძლება დავხუროთ, იმიტომ რომ ჩუჩუ ჩარლზს რო ადრე ვიღებდი, საკმაოდ დიდი გამოხმაურება ჰქონდა და მეც ცოტა გავერთე და რამე ჩუჩუ ჩარლზესნაირი თამაშები თუ იქნება, გამოუშვით. ეგ არის, ვსო, წავედით. ო, ჩემი კაი, გავედით გარეთ. ესე. დავაზარუნოთ. ეგ არის, ეხა ის ქალი რო გამოვა გარეთ უეჭველი იქ. მოდი აქ შუქს ავანთებ. რო არ დავბრმავდე. ეგ არის, ის ქალი გამოდის ფრთხილად. ეგ არის, ხო გავიდა, კაი, მიდი, აქედან რო გადავხტე. გააღე, გადახდი. დაკეტე. აუ, ვერა? კაი. ეს ავიღო, ეს აიღე, ძმა. აიღე. ეგ არის, ადი. ადი ბიჭო, ადი, დამიჭერენ ეხა. ბიჭო, დამიჭერენ, ბიჭო, დროზე. აუ, მეორე ისიც გვინდა, მეორე ჯოხიც მინდოდა, მეორე ჯოხიც. მეორე ჯოხი აქ არ არის, კაი, მეორე ჯოხი სად ვიპოვო? აუ, გადაო, მეორე ჯოხიც მინდოდა. აა, იზვინი, გალო, არ მცემო, კაი რა. დამერხა იმენა ისეც ვერ გავედი. ხო მივაგენი ეხა პრინციპს, მაგრამ ეხა ხო შეიცვლება რაღაც. გადაო, შანსი მქონდა. თავიდან მიდი გეხვეწები რა. წავედით ეხა თავიდან ისე ოთახში ჩქარა ვნახოთ რამე ხო არა გვაქვს, არა. ე, დამტენი? რა საინტერესო დამტენი რაში უნდა მომიტანოს? მე წესით აქ არაფერი არ იქნება ხო არა? ისე უჯრები გავაღოთ, არც აქ, არც აქ, არც აქ, არც აქ, არც აქ, არც აქ. კაი, აქ მეტი არაფერი არ არის, არც ჩვენი ნათურა არ გვინთებს. აბა აქ ვნახოთ რამე ხო არ ანთებს? არა, არც იქ ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, ვერც აქ. აქედანაც ვერ გავდივართ გარეთ. აქ შუქი ავანთოთ აბა ერთი და შევიდეთ. უეჭველი იმ კაცის ტელეფონი უნდა ავიღო ეხლა, რადგანაც დამტენი მომცა მან აქ. აი უნიტაზში რა გინდა ძმა, რას ეძებ, გამოდი აქეთ. ეს რა არის? მოპ, კაი, რავი არ მჭირდება ეს. ეს ტილოც ავიღოთ. შეიძლება რავი რამეში გავამადგეს და ეს ტილო აქ შევაგდოთ, გავრეცხოთ. აჰა, მიდი. ჩადი ძმა. თუ ვერა. დავაი, მიდი. ეგ არის. კაი, ამ ტილოს ეხლა ვრეცხავ. რა შემიძლია გავაკეთო ამ ტილოს რო გავრეცხო? ანუ ამ ტილოთი შემიძლია მერე ის გავწმინდო იქეთ? It's okay. აუ, ის ქალი მოვიდა კიდე ტო. აუ, რანაირად გავიდი აქედან. კაი, აქ დავიმალები. დამერხა. დამერხა? აუ, დამერხა? არა, წავიდა. ვახ, ეხა მეძებს ის ქალი. ეხა როგორ უნდა გავიქცე აქედან? აქედან ვერ გავდავალ? ვერა, კაი. გავიკეცით! დაალაგე ეხა შენ ტუალეტი დროზე. ფუფ. ესე თუ რა უნდა ვქნა? რა უნდა დავალაგო ქალო აქ? აუ, აი მაგარე, აი მაგარ საქმეს მაკეთებინებს ღმერთო. ამათ შვილი არ უყვართ, რა თუნდათ ამათ შვილი თო გამაშველეთ რა ქალო რა. რა გაშველო და თავისუფალი იყო არა? ა ტიპი აბა უფასო, ა გეუნებით ამ ქალს სჭირდება ძმა უფასო მონა ვერ ორი დღე აქედან გასვლას ვჩალიშობ და ვერ გავედი სახლიდან დავიღალე თო. კომენტარებში დამიწერეთ თუ რამეჯერ დააზარუნე, თუ რამეჯერ ერთხელ დავაზარუნე და გამიხია თავი იმ ქალმა. კაი, იქ აბაზანაში რო შევედი რაღაც აინთო წეღან. მიდი, აბა აქ ვნახოთ. აქ რა აინთო წეღან? აი აქ წეღან რაღაც აინთო ძმაო, უეჭველი ვიცი. არა, არაფერია, აი, ესე იგი არაფერი. წავედით, ჩავაქროთ ისევ შუქი, გავედი აქედან. რადგანაც ეხა მე აქ დამტენი მაქვს უეჭველი, იმ კაცთან შემიძლია შესვლა. და ოთახში შეიძლება რამე ვნახო. დავაი შევედით. ესე, კაი. აქ ავანთოთ შუქი. ეს ტელეფონი ავიღოთ, აი, ტელეფონი აგერ არის. რატო ვერ ვაკეთებ ვერაფერს ძმა? ეს ვინ არის? ფოტო. რაში მინდა მათი ფოტო მომაცილი აქედან რა. ეს თმის სამაგრი ავიღოთ, რაში გამომადგება? თმის სამაგრი ატმეჭკის თემა. ამით რო გავაღოთ? აი, გავაღე. აქ რა დევს? ღადაობ რა ცუდ რამეში გამოვიყენეთო. აქ, აი ეს არ მინდა, კაი სეიფს მაინც ვერ ვაღებ. დავკეტოთ, არ მინდა ძმა მომაცილე. აქ რა გვაქვს? აქ რო ეხლა ეს გასაღები გადმოვიღო, უეჭველი გამიხევს კაცი თავს. რა ვარიანტი მოქვს რომ ეს გასაღები ძალიან ფრთხილად გადმოვიღო? აი ესე რო ამოვატრიალო? არა ბიჭო, უეჭველი დაბლა დავარდება და გავამეკიდებათო. ეგ არის. კაი. ესე ისე ვერ მხედავს, ვერ მხედავს. აუ, აუ, კაი რა ბიჭო, აი ეხლა გაქცევა ხო უნდა შემეძლოს. აა წადი ეხლა ირბინე ისევ. დამღალე ბიჭო რა, ხო დამღალე ჩემი რა, დავიღალე კაცი, რანაირად გავიქცე ბიჭო ამ სახლიდან, გამაგებინეთ რა, რა გავაკეთო, აღარ ვიცი უკვე. სულ ახალ-ახალი რაღაცები ჩნდება და როგორ შეიძლება რომ გავიდე? სამზარეულოში რამე დევს? არაფერი არ დევს ისეთი რაც შეიძლება რომ რამეში გამოვიყენო ალბათ მე რომ შევარდე რავი აბა. აქ ეს ფიცრები აღარ არის ხო, რა თქმა უნდა. ის შანსი დავკარგე არა და რა კაი შანსი იყო. აქ რა დევს? უეჭველი ეს ატვერკა შეიძლება რამეში გამოვიყენო. ბრტყელ ტუჩა ქართულად რო ვთქვათ. დროზე ბიჭო, დროზე. აი რა მაცადე კაცო რა. ღოჭა, ღოჭა, ხო შეგძლებია. წადი ეხლა იმესადინე დროზე. კაი. რა გავაკეთო ბიჭო, არ ვიცი თო. სადმე მინიშნება არ არის, არა. ამ ქალს აქ დავუზარუნო, რო დავუზარუნო რა აზრი აქვს? სარეცხი მანქანაში ის გაირეცხა? ო, აი ეს გარეცხილა ავიღოთ, ძალიან კაი. დავკეტოთ. ეს რო ეხლა გავწმინდო? აჰა, ესე იგი ამის ეხლა სპეციალური პროდუქტი მჭირდება, ესე იგი ეს საშუღურებელი, რომელიც შეიძლება იმ ქალის ბიჭო, ანუ რა გამოდის, რომ შეიძლება ამ ქალს რამოდენიმეჯერ თავი ვაცევნოთ, ეს პროდუქტები მოვაგროვოთ, ოღონდ ჩქარა უნდა მოვაგროვოთ? გასაღები მაქვს. აბა ეს რისი გასაღებია? ვა. ბოლო შანსი გვაქვს ეხლა და უბრალოდ აი, აქ რა ხდება? მამის შუქი საიდან ავმართო ძმა არ ინთება. აუ, ნათურა გვჭირდება, ნათურა სად ვიშოვო ეხლა რო აქ შევიდე? ჩემო ოთახში არ არის ნეტა, სადმე წინაზე ნათურა ხომ მქონდა ბიჭო რა. არა, არ მაქვს ხო არსად. არც იმ კაცის ოთახში არ იყო ნათურა, კაი. ისევ იქ უნდა შევიდე, ან კიდე შეიძლება ნათურა იმ იქ არის, მაგრამ კაი. აუ, ოპა, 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 რა ხდება? აუ, აუ, ღადაობ, ეხა საიდან დაგესიზმრა ძმა? აქ ვარ ჩემთვის. მე არ ჩამირთავს ეს კონდიციონერი, ბიჭო, ხო არ უბერავ, ტო? შენ ხო არ უბერავ შემთხვევით? მე ხო არ ჩამირთავს, ძმაო, ეს თამაში ძმაო გამაგიჟებს. დღეს 10000 ლაიქს ავიყვანოთ და კომენტარებში ყველამ დამიწერეთ რა ვქნა, თორე ნერვები შეიწირავს და არ წავშლი, აღარ შემილია. ვიღადავებით ბიჭო? არ ვიცი რა. კომენტარებში ველოდები ყველაფერს. თან difficulty მაქვს ნორმალი. ანუ კაი რა..